Telecompania თანამგზავრის ეთერში საინფორმაციო გამოშვება მიაჩნია ჭედლიშვილი უარ გამარჯობა. Თელავში ქუჩების სანომრე ფირნიშების სტანდარტიზაციისა და საინფორმაციო დაფების განთავსებაზე ტენდერი გამოცხადდა. Თელავის მუნიციპალიტეტის მერის ლევან ანდრიაშვილის თქმით, პროექტის სტრატეგიული მიზანია მუნიციპალური და სახელმწიფო სერვისების სარგებლობის გაუმჯობესება, ასევე თელავის როგორც რეგიონული ცენტრის ხელმისაწვდომობის გაზრდა. Ადგილობრივებმა ახალ ამბებთან განაცხადეს, რომ სიახლეს მიესალმებიან, რადგან ქალაქში მეტი წესრიგი ჩამოყალიბდება. Შეგახსენებთ, რომ პროექტის საპილოტე რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება. Მიდივარ მესამარზე არ არის, ის არა აქვს, ნომერი არა აქვს, ძალიან შეიძლება ითქვას, რომ ალბათ 50% ქალაქში ნომერი არა აქვს სახლებს. Და ძალიან გაგვიადვილდება, რა თქმა უნდა. Ამა ნომერი თუ არა აქვს, ახლა ბინას როგორ რანაირად, ხო? Რომ მიდევ ახალ ბინას ზოგი არემონტებს რაღაცა და ნომრები არა აქვს. Ახევარზე მეტი. Და რო ეწერება ნომრები ქუჩა, ნომერი. ბაქტრიონია თქვათ, ახვლედიანია, თოლუყაშვილია, ეწერება ნომერი პირველი, მეორე. Ერთი წვილი რიცხვებია და უფრო უკეთესი იქნება. Ხო, დაძელდა უკვე და წაწერები აღარ მჩნევა და კარგია რა. Აბა ახლა რო იცი ქუჩას სადაც არის და ნომერი, ადვილად მიაგნებავა. მოხდება თელავის ქუჩების გამისამართების სტანდარტიზაცია და საინფორმაციო დაფების მოწყობა. Ფიქრობ, რომ ქალაქს წაადგება, რადგან ეს საინფორმაციო დაფები და ქუჩის მანიშნებლები თელავს ფიქრობ, რომ აკლია და ამაზე უნდა ვიმუშაოთ. ტენდერი გამოცხადდება 28 მარტს ჩატარდება ტენდერი. ეს უკვე თანხა საკმაოდ დიდ ხანზე არის გამოცხადებული, ეს არის 823,160 ლარი ტენდერის ღირებულება. Იქნება თანამედროვე ტიპის დაფა, რომელიც უძლებს კლიმატურ პირობებს, ირეკლავს, ხდება მასზე ინფორმაციის დატანა. აქ არის რამოდენიმე ტიპის საინფორმაციო დაფა, ეს არის როგორც კერძო ბინებზე, მრავალბინია კორპუსებზე და ასევე ისტორიულ ძეგლებზე. Თოვლი და ყინვა კახეთში ატმისა და გარგარის ბაღებს მნიშვნელოვნად აზიანებს. Მებაღეების თქმით, უამინდობამ ხეხილზე გამოტანილი კვირტის თითქმის 70% მოყინა. Დაბალი ტემპერატურის გაგრძელების შემთხვევაში ადგილობრივების აზრით ეს ციფრი კიდევ გაიზრდება და ზარალიც უფრო შესამჩნევი გამოდარების შემდეგ გახდება. Გურჯაანში მცხოვრები მებაღეების ვარაუდით წელს მოსავლის ნახევარსაც კი ვერ მიიღებენ, რის გამოც სეზონზე ხილის გაძვირებაა მოსალოდნელი. Საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელი გურჯაანში განმარტავს, რომ ხეხილის კვირტი -4 გრადუსზე ზიანდება და უამინდობა მხოლოდ მარცვლეული კულტურებისთვის არის სასარგებლო. Ძირთა დღეისათვის დაზარალებულები ვართ უფრო გარგარში, გარგარი გაიყინა, მოიყინა, რომელიც გაყვებული არის, შეხედეთ, რომელიც გაყვებული არის, გაშლის შიგნით და შიგნით გაშეებული არის. Ეს იმას ნიშნავს, რომ ის უკვე მკვდარი არის ნაყოფი რა და ძირთა გარგარი დაზიანდა, ალბათ 60%, 70%-მდე ტყემალი, ალურჩა ესენს დაზიანდა და არის ესეთი ჯიში ესპანური ვაშლატამა არის, რომელიც ადრე შემოდის დაახლოებით 2 კვირით ადრე ჩვეულებრივ ვაშლატამაზე, იტალიურ ვაშლატამაზე ადრე შემოდის. Და რა თქმა უნდა ის ადრე გაყვავდა და ის ძალიან გუშინ ნახე ჩავედი სპეციალურად რამდენიმე ძირი მიდგა და თითქმის 80-90% არის დაზიანებული. Იქიდან გამომდინარე თუ ცოტა იქნება ფასი, რა თქმა უნდა მაღალი იქნება. Რომელიც გაყვავებულია და წყალი ჩადგება შიგნელცვალე, ის გაფუჭდება, რომ მოუგინამს და რომელიც გაყვავებულია, არაფერი არ მოუვა. Კარგარიც გაფუჭდება, ატამიც, ტყემალიც, რაც გაყვავებულია. Ბალი, ქლიავი, რაც ახლა შემოგა გაყვავდება, ყველას დააზიანებს. Რომელი მცენარეების გაყვავებულია? Გაგრძელდება ღინვები და 4 გრადუსზე დაიჭეს, საკმარისია 2-3 ღამე. Თუ გამონასკული არის უკვე ყვავილში, ნასკვი არის, მაშინ გაფუჭდება აუცილებლად. Აი სამაგეროთ, აი ხორბლეული კულტურებისთვის არის კარგი ეს ამედი, მაგრამ აი ხეხილოვანი კულტურებისთვის არის ძალიან ცუდი. Თუ ღინვები გაგრძელდება, ძალიან სერიოზული ზიანი იქნება. Დღეს თუშეთის დაცული ლანდშაფტის ადმინისტრაციის მიმდინარე ხარჯების დაფინანსებასთან დაკავშირებულ საგრანტო ხელშეკრულებას მოეწერა ხელი, რაც მიზნად ადმინისტრაციის გაძლიერებასა და მხარდაჭერას ითვალისწინებს.
Proiectul Sparglepsi, Caucasis, Pune Bispondi, Valdebule Basireps, Tușetis, Dațului, Lanchaptis, Administrațis, Orieta Socta Or, Orieta Socta Ot, Hitlebis, Mim Dinare, Hargebiseda, sau operațiul Gegmistana da Pinansebis, Mizni, Tauras, Iatasi Euro, Granti Sahit Gamokos. S-a grantat programul Germaniei Seda, S-a cartolosom Taro Bepsiori, Sarsebuli, Pinansuri, Tanamșonobis, Sparglepsi, Horcel de Bada, Samtlian Vadas Moicaus. Mă mândă dîdî mălubă măuha do Germanii Taurubas, Germanii Sailchos, da Caucasis Fonds, Romes Granti, Cahurțel de ba, Cues Regioși, da es Mișnul Lumnat, da Ihmareba, Cueni, am Lanceaptis Cazilie de Bas, es Granti Mie Marteba, Titon Administrații Cazilie de Bas, da es Pirda Pira Isaheba, ჩვენი როგორც ვიზიტორების, ტურისტების, ისე ადგილობრივი ჩასულების მომსახურება. დღეს ღირს შესანიშნავი დღეა, მოეწერა ხელშეკრულება საგრანტო გრანტზე, რომელიც მოიცავს სამთლიან დაფინანსებას, ამ დაფინანსების ფარგლებში თუშეთის დაცული ტერიტორიების ლანდშაფტის დაეხმარება ეს გრანტი სამი წლის განმავლობაში ამ ლანდშაფტის ადმინისტრირებაში, ვიცით რამდენად მნიშვნელოვანია. Ეს ლანდშაფტი არამარტო ახმეტის მუნიციპალიტეტის, ასევე მთელი საქართველოსთვის უკვე რაც ამ ლანდშაფტის შექმნიდან უკვე გამოჩნდნენ იქ ისეთი ბიომრავალფეროვნება გამოჩნდა იქ არჩვი, გამოჩნდა ნიამორი, გამოჩნდა უკვე ლეოპარდიც და ასევე შედეგი მოაქვს ამ ლანდშაფტის შექმნას და ადმინისტრირებას. Tom Birodrikshi, misi biomrava perune, bista ecosistemului paseulopitan camul din arera, ce e ca ce în Samtliangrad, Gurdjanshi mtshkhovrebma 10 წლის დათა ყალაბეგაშვილმა ჭადრაკში მორიგი ოქროს მედალი და პირველობა მოიპოვა. Პატარა მოჭადრაკემ საქართველოს 11 წლამდე მოსწავლეთა პირველობაზე წარმატებით იასპარეზა და სუპერფინალში, სადაც საქართველოდან 6 მოზარდი მონაწილეობდა, ყველა მეტოქე დაამარცხა. დათა ყალაბეგაშვილი ახლა ევროპის პირველობისთვის დაიწყებს ამზადის, რომელიც საბერძნეთში გაიმართება. მცირე ასაკის მიუხედავად მოჭადრაკე რეკორდსმენი და არაერთი ტურნირის გამარჯვებულია. Super tip final și aigo eximonațile aigo colează ziliari bău și sacartul de dat comunda aigo samicula da sacmari se amoci din vestiți nu gaptari go campioni sacartul este campioni mostarul tașuri este termenții sa sac și da moi pava upleba itamașos europis pirolo baze europis campion de chatar deba oț Oțitan odzaut aprils Kalak Rodoshi Sabertzneci, trebuie să turnuri da șef, dacă mă ce era zustat pe titebule, s-o plio pe rola bazedat, s-o salut nelerum, ia spari zus. Rațul lui Bebia s-a cartolos politicul Tshaurebași, Rogor Sheidz Lebagan, uitarde, smovle nebi, uahlus, momoval și da, ra ușlis, hels, Prezident Zurabișulis Moțodebi șesrulebas, martolma da opoziție urma partiebma, zalebi gaertianon, rata საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი დაჩქარდეს. Ამ საკითხებზე სასაუბროდ დღევანდელ გადაცემაში აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის ხელმძღვანელი პოლიტოლოგი ლევან ცუცქირიძე გვერდება. Მოგესალმებით ლევან. გესმით ჩემი? გამარჯობა, მოგესალმებით მეც. პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი. Როგორ შეაფასებთ დღეს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს? Რა გამოწვევების წინაშეა ჩვენი ქვეყანა და თქვენი შეფასებით როგორია ამ გამოწვევებზე, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სპექტრის რეაგირება? Დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებლებს. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ვერ ახერხებს ესეთ საკვანძო დროსაც კი ქვეყნისათვის საერთო ენის პოვნას ქვეყნისათვის სასიცოცხლო მნიშვნელობის საკითხების გადასაწყვეტად. Ეს ნახეთ საპარლამენტო რეზოლუციაზე მუშაობისას, ეს ნახეთ საქართველოს საგარეო პოზიციების ფორმირებისას არსებულ შეუთანხმებლობებში, ეს ნახეთ პრეზიდენტსა და მის პარტიას შორის არსებულ დისპუტებში და გაურკვევლობაში და კონფლიქტში, ამას უყურებთ დღესაც. Ამიტომ საქართველოს პოლიტიკური სპექტრი მთლიანობაში უპასუხისმგებლოდ ხდება
იმ დიდ და ურთულეს პრობლემებს, რაც დღეს ჩვენ გარშემო დაგროვდა. Კეთილი და გავლენა უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების, რომელიც უკვე მესამე კვირა ხო მიმდინარეობს და აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს, გავლენა როგორია რეაგირება პოლიტიკური სპექტრის ამ უდიდეს გამოწვევაზე? Რაც შეეხება ამის გავლენას, რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის, რომ აი გადავაჭარბოთ იმ გავლენის შეფასებას, რაც ამას აქვს. რეალურად ჩვენ ხვდებით მოწმე ახალი მსოფლიო წესრიგის ფორმირებისა და განსაკუთრებით ახალი ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურის ჩამოყალიბების. Da, amisi gavlena საქართველოზე არის ძალიან დიდი, ამიტომ რომ იცვლება საგარეო პოლიტიკა ევროკავშირის, იცვლება მიდგომები შეერთებული შტატების, იცვლება აღმოსავლეთ ევროპის უსაფრთხოების ლანდშაფტიც, იცვლება უკრაინა, იცვლება რუსეთი და მე მგონი ერთადერთი ვინმე ვინც არ იცვლება, ეს არის საქართველო, რომელიც დღეს ისევ არის აი ამ ორი პოლიტიკური ბანაკის შორის კინკლაობის მაცქერალი, საზოგადოება და ეს მე ვფიქრობ არის ქართული საზოგადოების შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი კარგად ხვდებით, რამხელა გამოწვევების, რამხელა რისკების წინაშე დგას ჩვენი სახელმწიფო და აი ამ პირობებშიც კი ჩვენ ხედავთ, რომ ლაპარაკობენ წარსულზე, ვერ ახერხებენ რაღაც საერთო სათქმელის ჩამოყალიბებას საგარეო პარტნიორებისთვის, ვერ ახერხებენ კომპეტენტური საგარეო პოლიტიკის წარმართვას, ისეთის, რომელიც რა თქმა უნდა არ დააზიანებს ქვეყნის ინტერესებს, არ დააყენებს ქვეყანას სამხედრო ესკალაციის საფრთხის წინაშე და ასევე გააძლიერებს მის პოზიციებს მეგობრებთან მიმართებაში. Realurat მე დღეს რასაც ხედავთ, ესა ხედავ, ეს არის რომ ჩვენ კარგავთ მეგობრებს, ხოლო მტერი ისევ მტრად რჩება. აი ეს არის ის შედეგი, რასაც ჩვენი დღევანდელი პოლიტიკური მდგომარეობა აჩვენებს. არ ვიცი თქვენც ალბათ უყურებთ ან რა ენით საუბრობენ ჩვენი საჯარო მოხელეები, როგორ მიმართავენ პოლიტიკურ ოპონენტებს, როგორ მიმართავენ უკრაინის მთავრობის წარმომადგენლებს, ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები, როგორ ახასიათებენ ამეებს და მე ძალიან ხშირად რჩება იმის შაბეჭდილება, რომ ამ ხალხს უკრაინა თვალში ეპატარავება. Და მათი ტრადიციულად მეგობრული დამოკიდებულება საქართველოს მიმართ მათ უჩვენ ცოტა ზედაპირულ წარმოდგენებს ამ ქვეყნის შესაძლებლობების შესახებ, რომელიც განსაკუთრებით განსხვავებული იქნება მას მერე, რაც ომი დასრულდება, რომელშიც რუსეთი ვერ გაიმარჯვებს. ამიტომაც მე მგონია, რომ ფრთხილად უნდა იყოს ყველა ამ საკითხებთან მიმართებაში და უფრო პასუხისმგებლობით მოიქცეს. კეთილი. ლევან, ჩვენ საგარეო ურთიერთობებზე ოდნავ მოგვიანებით უფრო ვრცლად შევეხოთ. ახლა ცოტა ხანი ისევ კვლავ დარჩეთ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ასე ვთქვათ. Da istoriis განმავლობაში, უახლესი ისტორიის განმავლობაში ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება, როდესაც მაგალითად საოკუპაციო ჯარების წინააღმდეგ ადგილობრივი პოლიტიკური სპექტრი ერთიანდება, ერთგვარად მორატორიუმს აცხადებს შიდა დაპირისპირებაზე, ან არაპირდაპირ საოკუპაციო ძალების შემოჭრისას, არამედ ამის საფრთხეს რომ ასე ვთქვათ იკვეთება მაშინაც კი. Ამის ნათელი მაგალითი დღეს უკრაინაში მიმდინარე პროცესებია, ხო? ყველა მთელი პოლიტიკური სპექტრი გაერთიანებულია საერთო მიზნით, რომ ასე ვთქვათ დაიცვან უკრაინა და მისი თავისუფლება. ჩვენ რეალურად ვიყავით დიდი ხანია, ჩემი აზრი არ არის ეს საერთო დაკვირვების და საერთო ფონის ასე ვთქვათ სარკეს გავაჟღერებ ახლა მე. დიდი ხანია ვიყავით და დღემდე ვრჩებით რუსეთის საფრთხის თვალწინ. რატომ ვერ ახერხებს ქართვა, რა უშლის ხელს ქართულ პოლიტიკურ სპექტრს, რომ ერთგვარი მორატორიუმი გამოაცხადოს და რაღაც თუნდაც თქვენი ნახსენებია ეს შეურაცხმყოფელი გამონათქვამებისაგან მაინც თავი შეიკავოს და რაღაც წებო მოძებნოს, რაც ერთმანეთს დააკავშირებდა. რა არის ამის მიზეზი? ეს კითხვა მე ხშირად მსმენია ჩემს თანამოქალაქეებში, თქვენც ალბათ ხშირად გსმენიათ. კი, რა თქმა უნდა, ამის მიზეზი სამწუხაროდ არის ძალიან მარტივი და ძალიან მდაბიო. ამის მიზეზი არის ის, რომ
cartul politicu spectci, zalian did nacel și misia arahuela si ratkam, zalian rirseul adamian sa suicnot me, magram did nacel și tavari ideologia, da, tavari oceneba, aris puli da zala upleba, da meti araperi. Sadac es dgasu promagla, vidre sahamci po interese. Artis interesebi, sakutari kerdzo, ragatsa interesebi uprom nishnelovania, vidre eronuli interesi. Da, choe politikur sazogadoebashi, did natsel sartot aresmis ra ari eronuli interesi. Aresmis ra ari es rogots tsneba, rogots konceptsia, da aresmis am konkretul shemtkhovashi ra aris chveni eronuli interesi. Ასევე არესმის არც პოლიტიკა, არც საშინაო და არც საგარეო. Მოდით პირდაპირ ვილაპარაკოთ, ხო? Საშინაო არესმის, იმიტომ რომ ამდენი ხანია ვერ მიხვდნენ, რომ პოლიტიკის კეთების უკეთეს საშუალებები არსებობს. Ვერ მოიპოვეს საერთო ენა. Ეს იმის გამოცარი, რომ სხვა რამეებზე უფრო მეტს ფიქრობენ. Და არესმის საერთაშორისო პოლიტიკა ასევე იმიტომ, და ესეც იმაში ჩანს, რომ საერთაშორისო პოლიტიკაში გაჩუმებით ვერაფერს ვერ მოიგებს. Da, eu uitar pe și gansa cu trebuit, mehșirat va da repol mi amas, da, ara esara ce mișe da repas, va tașor zogadat, esasi, aro, rodesa stați veli mogdevs, mi-a și tu cearga u taus, esarga da garces, da, sa este șorsul politica este segri. Arci, flat, vorbă, uscu de bitim, to ro, sa și ne-o da sagare, o zale, în gade, geaci, ulie, ce era ce mă uși. A esari, a esmi za zebi, era partia puli de zala upleba, da, tanam de bavari, uprom nișnelovani, და ის რომ აი ჩემ ადგილზე ის არ დაждდეს რომელიც მძულს ვიდრე ის რომ აი ეხლა როდესაც გვაქვს არ ვიცი ეგზისტენციას ასე ცოცხლო თუ მნიშვნელოვანი ცვლილებები ხდება რომ აი ეხლა მაინც მოდი რა ბრგვალმაგიდასთან დავცხდეთ და რაღაც მინიმუმზე შევთანხმდეთ მინიმუმზე რომ ერთმანეთს აი როგორც აღნიშნეთ არ გავლანძღოთ რა ეს ოკუპანტები აქ არ არიან შემოჭრილი თუ უარი ვთქვით სამაჩაფლოზე, აფხაზეთზე, იმ ხალხთან ურთიერთობებზე, დაგვავიწყდა ამ წუხელიძე, დაგვავიწყდა ის ხალხი, ვისაც იქ ხოცავდნენ, ხოცავენ იტაცებენ. შემოჭრილი ეხლაც არ. Მაგრამ არა, ეს ჩვენ დავივიწყოთ ძალიან კომფორტულად და ველოდებით, რომ აი ვიღაც ამას მოგვიგვარებს, ზელენსკი. მეტი საქმე არა აქვს. კეთილი და ბოლო შეკითხვა, ასე ვთქვათ, შიდა სამზარეულოზე, შიდა პოლიტიკურ ცხოვრებაზე. Prezidenti Zurabishvilis parlamentchi qovelcliuri moxseneba, kho, misi moçodeba, zalebi gaertinebinat politikur jgulpebs da ertad tsasuliqo eurointegratsiis sakartvelos eurointegratsiis, ase vtkat, protsesi, upro ase ratsionalurad, upro dachkarebula da ase shemdeg, uagiarot araertgvaroani gamokhomoreba moqva, kho? Სხვათაშორის ევროკავშირის ელჩმა საქართველოში კარლ ჰარცელმა დადებითად შეაფასა თავადეს მოწოდება ძალების გაერთიანების, თუმცა განაცხადა, რომ დაელოდება, ასე ვთქვათ, პარტიების გამოხმაურებას. Აი, თქვენ როგორ შეაფასებთ ამ გამოხმაურებას და თქვენი აზრით რა დაინახა ან დაინახავს უახლეს მომავალში ევროკავშირის ელჩი? პრინციპში საკითხი ეხება ევროკავშირში გაწევრიანებას და ევროკავშირის ელჩის აზრი მნიშვნელოვან იქნება, როდესაც საკითხი დადგება საქართველოს გაწევრიანება არ გაწევრიანებას. აი, რას დაინახავს? ხო. რასაც ჩვენ ხედავთ, გამოვიდა პრეზიდენტი, ისაუბრა კრიტიკულად, საკმაოდ საფუძვლიანი კრიტიკა იყო ჩემი აზრით ეს ორივე მხარის. მე არ საუბრობ იმაზე, ან რა მოტივი იყო, ან რამდენად შეიძლება პრეზიდენტის გულწრფელობას და რეალურად რაღაცა ეს მონდომებას ვენდოთ, მაგრამ ტექნიკურად რო ავიღოთ, ეს სიტყვა იყო საფუძვლიანი არგუმენტები და მაშინვე დაიწყო საკონსტიტუციო სასამართლოზე საუბარი. ხო, აი რა უნდა დაინახოს აქედან? სულ რო ელჩს დავიდავანებოთ რომელიმე ნორმალურმა საქართველოს მოქალაქემ. აი რა საქციელი არის ეს, ხო? ამიტომ ეს არის ჩემი პოზიცია, ჩემი ერთი ადგილი, თბილი რაღაც თანამდებობა, ფული მოდის, მაქვს, რატო უნდა იჯდეს აქ სხვა? რა დროს ეგარი ვიყოთ ჩუმად, ნელ-ნელა ცოტ-ცოტა ფულიც ვაკეთოთ, ან ახლა შევეცადოთ ვიღაც არ გავაბრაზოთ. ამას ხედავს ევროკავშირში და მათთვის ჩვენ კიდე სამწუხაროდ დაგვიბლაგდა ეს მგზნობელობა ამასთან დაკავშირებით, თორე ამას რო შეხედავს ამვითარებას ნორმალური ევროპული პოლიტიკოსი, რა თქმა უნდა, ის რას ფიქრებს, რომ ეს არის ევროპული სახელმწიფოს ქცევა, რომელსაც გაწევრიანება უნდა ევროპაში? რა თქმა უნდა, ის ამას არ ფიქრებს და ხა წინა ტექნიკურად რომ ვთქვათ,
აწევრიანებაზე საუბარი ჯერ ბუნებრივია ძალიან ადრეა. ჩვენ ჯერ კანდიდატის სტატუსიც კი არ გვაქვს. Am candidatii statusis mosa povebla dați, cu bogucev, zalian beuriș roma, da, Ucraina arcea guibaus, ჩვენ da, arga guatrev, sarum sa hurev, trogor sa ceam sa masa hlada, es eurocaușii, eurocaușii zvegre, tot de la Iversal, izgan sa debașic, cam ochta, sa dați Ucraina sa kitrițalke, idiga, ho, sa cartos da Moldovis, sa kitrițalke. Ქვეყანა რომელიც ლანძღავს ევროპელ დიპლომატებს, რომლებმაც ევროპარლამენტში მხარი უნდა დაუჭირონ ამ საკითხს. ქვეყანა რომელიც ევროკავშირის მთავარი მედიატორობით, მთავარი და მაღალი დონის მედიატორობით გაწეულ დოკუმენტებს არასრულებს, ვერ უერთდება პარტიები, ზოგი უერთდება მერე თავსანებებს ამას და რაღაცა გონიათ რომ რაღაც ეს რაღაცა ქუჩის თამაშებია. სახელმწიფო სადაც პრეზიდენტს კრიტიკის მერე საკონსტიტუციო სასამართლოში განხილვით ემუქრებიან. Საკითხები, სადაც პარლამენტარები ერთმანეთთან ცივილურ ლაპარაკს ვერ ახერხებენ. Ასეთ ადამიანს არჩევ, თქვენ სხვა არ შეუშვებს ოჯახში, რომელმაც არც მოქცევა იცის და არც ლაპარაკი, არც მე არ შეუშვებ. Იგივე არის ევროკავშირში, ბევრად უფრო მარტივია ზოგჯერ, რა ეს. Კეთილი, თქვენ უკრაინა ახსენეთ და ბარემ საქართველო და უკრაინა ეს საკითხი უფრო სიღრმეში წავიდეთ, ხო? Am საკითხზე მე და თქვენ ლევან არაერთხელ გვისაუბრია ეთერშიც, ეთერს მიღმაც ჰქონია ეს შესაძლებლობა არაერთხელ და აქვე აღსანიშნია რომ ერთიან კონტექსში მოიაზრებოდა ყოველ ჯერზე ბოლო წლებში უკრაინა საქართველოს მოლდოვეთთან ერთად, ხო? განსაკუთრებით ეს ეხებოდა ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების საკითხს, ხო? Მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ უკრაინის ბევრ ქალაქში, რამდენიმე ქალაქში დემოკრატიის სკოლები და უკრაინელ პოლიტიკურ ელიტასთანაც თანამშრომლობთ პარტიებთან. Აი რა სიტყვით საქართველოს უკრაინის ბოლო დროინდელ ურთიერთობაზე, ეს არ არის ჩემი მოსაზრება, ამას ბევრი პოლიტოლოგი აღნიშნავს, რომ ცოტა არ იყოს და დაიძაბა და ზელენსკიმ პირდაპირ აღნიშნა ყოველგვარი ასე ვთქვათ ქვე რაღაც ჩაფარული აზრების გარეშე, რომ ეს აღიქვა უკრაინამ ჩვენი მოქმედება თუ უმოქმედობა, ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობის, როგორც ზურგში დანა. თქვენი თანხმებით ამ მოსაზრებას და თუ კი რატომ თუ არა ასევე რატომ. Და როგორია ეს ურთიერთობა, რას ამბობენ უკრაინელი პოლიტიკოსები? Ეცით რა არის, ძალიან ადამიანურად უნდა შევხედოთ ამ ამბავს, იმიტომ რომ ადამიანები მართავენ სახელმწიფოებს და ადამიანებთან ანალოგიებით შეიძლება გამოგვადგეს ამ ვითარების შესაფასებლად, ხო? Აი, რო წარმოვიდგინოთ, რომ რაღაც შემთხვევა შეგვეთქვა, ქუჩაში მივიდივართ არჩილ მე და თქვენ და უცბად გამოჩნდა ვიღაც, რომელსაც აქვს სურვილი, რომ გააგზავნოს. Და დაგვიწყოს ცემა და მე რომ თქვა, რომ არჩილიცი რა, ეს ძალიან ძლიერია და მოდი მე გავჩერდები და შენ თვითონ რაც მოგივა გავქნა ახლა რა. Და ახლა ესეთი, როდესაც ჩვენ აღმოჩნდით ასეთ სიტუაციაში, უკრაინელები სრულიად სხვაგვარად იქცეოდნენ და ხა ვითარება საქართველოსა და უკრაინას შორის რომ დაიძაბა, ამაზე ნათლად მეტყველებს ის ფაქტი, რომ უკრაინამ ელჩი გაიწვია კონსულტაციებისთვის. Ახლა მე იყო ლაპარაკი რომ საქართველოში დარჩაო და ეს ელჩის გაწვევა იმას კი არ ნიშნავს კონსულტაციებზე, რომ მაინც და მაინც უნდა მოკიდო ხელი და გადააფრინო სხვაგან, მეტეს ომის პირობებში, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ის როგორც ელჩი აღარ ფუნქციონირებს ამ ქვეყანაში. ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, ეგეთი ურთიერთობები საქართველოს და უკრაინას შორის არ ყოფილა არასდროს და მე ძალიან კარგად მესმის იმედ გაცრუება. Ამ ადამიანებს. ეხლა ჩვენ თქვენ აღნიშნეთ, რომ გვაქვს ურთიერთობა და ჩვენ ძალიან ვღელავთ სხვათა შორის 300-ზე მეტი კურსდამთავრებული ყავს დემოკრატიის სკოლების, მთელი უკრაინის მასშტაბით. უამრავი პარტნიორი, ლექტორი, ექსპერტი, სპეციალისტი, ვისთანაც მუშაობდით და რა თქმა უნდა ჩვენი თანამშრომლები, რომლებიც, რა ვიცი, გმირებივით აგრძელებენ ყველანი თავის საქმეს. Matan guacciun contacti randena ta suahir, heptrogi se rogos politicosetan. Nu, arem ceagi zaunii asat levan. Democratii scolis cursdam taurebulebze, scolis monacilebze, electorebze, ragan scobebia maci, rasaci roibebze sau brobenda, tuaris ragat, iseti, ris dahmare basat sithoven. Ei, mezalianicit. Elementarulic aliavara aris, gansakutrebi da bombil, a kalakepse hebaes.
Me gaoțebuli var ძალიან გულწრფელად უნდა ვთქვა აი ამ ადამიანებით, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ იყო მი დაწყებული, როდესაც ჩვენ დავიწყეთ აქტიურად კონტაქტზე გასვლა ამ ხალხთან, რაიმე ხომ არ გჭირდებათ, ან სახლი, ან ჭერი, ან რაღაც უსაფრთხო ადგილზე წასვლა, ყველა მოარიგვითხრა. Ყველა ამბობდა, რომ კარგი უფროსებს, ხნიერებს, ბავშვებს გავიყვანთ, მაგრამ ჩვენ აქ ვრჩებით საუბრად და ან იმ საქმის გასაკეთებლად რაც უნდა გავაკეთოთ. Ახლაც ამ პერიოდში გვაქვს მიმოწერა ამ ადამიანებთან და ყველა გვეუბნება ძალიან დიდ მადლობას. Უმრავლესობამ, ვისაც ყავდა ოჯახები, ისინი შეეცადა ყოველ შემთხვევაში, რომ გაეყვანა უსაფრთხო ადგილზე. Მაგრამ ვისაც შეუძლიათ, თითქმის ყველა დარჩა და თავის საქმეს აკეთებს. Ზოგი მედიაში საუბრით, ზოგი ჰუმანიტარული დახმარების კოორდინაციით, ზოგი კომპიუტერთან მუშაობით, სხვადასხვა ფორმებით, ზოგი ავტომატით შეიარაღებით ხელში და აი არ ვიცი, მე ძალიან ვიხარია და თავს რაღაც ისე ვგრძნობ, რომ აი პატივი იყო ჩემთვის ამ ადამიანებთან მუშაობა და თურმე როგორ ადამიანებთან მიწევდა ურთიერთობა და არ ვიცოდი, ყოველთვის ვაფასებდი ახლას, მაგრამ ასეთ რამეს მეწარველოდი, მიუხედავად იმისა, რომ უკრაინა არ ვიცი, ძალიან მიყვარს და კარგათაც ვიცნობდი, მეგონა და მაგრამ აი ესეთი რაღამე მამდულად წარმოუდგენელი იყო და საოცარია. ან ეს ხალხი გვეუბნება, რომ გვესმის ახლა ის, რომ აი ეს სამტკივნეულია მაინც ჩემთვის, იმიტომ რომ ამბობენ, რომ გვესმის, რომ ქართველი ხალხი სხვას ფიქრობთ და მთავრობა სხვას აკეთებს. Და აი ეს ჯერჯერობით მაინც არის, იმიტომ რომ საზოგადოების სოლიდარობამ, აი ამ გამოსვლებმა, აი ამ ჰუმანიტარულმა ინიციატივებმა, ყველას ვიღაც ნაცნობები გვყავს, ამან თავისი საქმე გააკეთა და აი ეს არის რაც მესმის, რომ კი გვესმის, აი რომ თქვენი მთავრობა არ იქცევა კარგად, მაგრამ თქვენ ვიცით, რომ სხვანაირად ფიქრობთ და ეს ცოტათი მამშვიდებს, ცოტათი, მაგრამ არ ვიცი არჩილა, ხა როდესაც მომიწევს ჩასვლა. Სწორედ ამ საკითხის, ასე ვთქვათ, სიღრმისეულად განხილვა მინდა თქვენთან. 2008 წლისგან განსხვავებით, ხო, ახლა უკრაინას მნიშვნელოვანი საერთაშორისო მხარდაჭერა აქვს, სახელმწიფოებს ხოლმე გულისხმობ, ჩვეულებრივი მოქალაქეების მთელ მსოფლიოში, ჩვეულებრივი მოქალაქეების პოზიციებსაც. ასევე იგივე არ მოხდა თუნდაც უკრაინაშივე 2014 წელს, როდესაც ავტონომიური რესპუბლიკები გამოაცხადა, ხო, და დაიპყრო, ასე ვთქვათ, რუსეთმა. Თუმცა ეს პრეზიდენტ ზელენსკისთვის არ არის საკმარის დახმარება და უფრო მეტ, ასე ვთქვათ, საშუალებებს ითხოვს. Მოდით ვთქვათ, რომ რუსეთი მაშინაც 2008-შიც, 14-შიც და ახლაც ბომბავდა და ბომბავს სამოქალაქო ობიექტებს, საცხოვრებელ კორპუსებს, თუმცა მსგავსი რეაგირება მსოფლიოში არ იყო, ხო? განსაკუთრებით ეს 2008 წლის ომს ეხება, რომ თუნდაც აი ოლიმპიადა მისე ჩაიარა, რომ თითქოს არც არაფერი არ მომხდა, რადგან საქართველოში ჩვენი მეგობრების გარდა, ხო, რეალურად რაღაც რეაგირება დაბალი იყო. Რამ შეცვალა ეს გარემოება? აი პარადიგმა შეიცვალა, ხო? ეხლა მათ შორის ბევრი აბსურდული გამოხმაურებაც აქვს რუსეთს, ხო, აი მაგალითად თალიბანი მე ტერორისტებს იარაღს არ მივყიდიო და ეს რაღაც. Ანუ რაღაც შეიცვალა, ძალიან შეიცვალა. თქვენი აზრით, რა არის ის აი ეს ქვაკუთხედი, რასაც წამოეგო პუტინი, ფეხი წამოარტყა, ასე ვთქვათ, და გადააყირავა სოფლიო? Ну, პირველეს ყოვლისა უნდა ვიცოდეთ, რომ უკრაინაში შეიცვალა ხელისუფლება. Და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ რეალურად 2014 წელს უკრაინის არმია იყო გაღატაკებული და იყო აბსოლუტურად ბრძოლის უნარო, ნუ თუ არ ჩავთვლით მათ მორალს და უნარებს, ფიზიკურ ცოდნასაც ასე უწოდო. მე მახსოვს, ჩვენ მაშინ მუშაობდით კიდევაც უკრაინაში, ჯერ კიდევ 2014-ში, და მე მახსოვს, როგორ მიდიოდნენ სამხედროები ჯარში. ანუ როდესაც ვიღაც ადამიანს უწევდა ომში წასვლა, გამოიძახებდნენ მას, ან თვითონ გადაწყვეტდა, რომ წასულიყო, სამეზობლო სოფელი, უბანი, მას უგროვებდა ფულს იმისთვის, რომ აღჭურვილობა ქონოდა, იმიტომ რომ ერთადერთი რასაც იღებდა, ეს იყო ჩაფხუტი და ავტომატი. დანარჩენი არაფერი არ გააჩნდა
და ღამე ძალიან ხშირად იყო შემთხვევები, რომ ღამეც ესერა თუ ერეძინათ სამხედროებს, იმიტომ რომ საკმარისი შეიარაღება არ ჰქონდათ და ვიღაც სხვა სრო არ აეღო ამის შეიარაღება. თავდასხმა. აი ესეთ პირობებში იყო დატოვა იანუკოვიჩმა უკრაინული არმია. Მას მერე სხვათაშორის შემდგომმა პრეზიდენტმა ძალიან ბევრი გააკეთა იმისათვის, რომ უკრაინული არმია და უკრაინული სახელმწიფო და მთავრობა დაკომპლექტებულიყო უფრო პატრიოტი და უფრო კომპეტენტური ადამიანები. Და ჩვენ ნახეთ, რომ პოროშენკოს დროსაც ხომ უკრაინა მაინც მოახერხა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან პრაქტიკულად იარაღის გასროლის გარეშე მოახდინა რუსეთმა ოკუპირება ყირიმის, ხო, სხვაგან იგივე დონეცში და ლუგანში, იგივე ხარკოვში მაგალითად. Машинат ძალიან უნდოდათ ხარკოვში შესვლა რუსებს, მაგრამ არ გამოუვიდათ. Ხო, ანუ და ზელენსკის შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ მოვიდნენ კიდევ უფრო კომპეტენტური, პატრიოტი ადამიანები ხელისუფლებაში, რომელიც კარგად მართავენ საინფორმაციო ველს, კარგად მართავენ სამხედრო ძალებს, კარგად და ყველაფერს, ხო, რასაც ხედავთ ახლა ჩვენ. То ეს იყო უმნიშვნელოვანესი. ასევე უკეთესი დიპლომატია, ხა იანუკოვიჩს რა დიპლომატია უნდა ქონოდა ევროკავშირში, ხო, იყო ჩვეულებრივი რუსი მაფიოზი. Ხო, პრორუსული მაფიოზი და ვიცი ვინც ხართ ნამყოფი უკრაინის კორუფციის მუზეუმში. აი აუცილებელი სანახავია, როცა ოდესმე ქართველებს მოგვიწევს და მოახერხებს ჩასვლას კიევში რა. ხო, ამიტომ ხელისუფლება შეიცვალა, უკეთესად მუშაობენ, უკეთესი ის არის. დასავლეთიც როგორც ჩანს, შეერთებულ შტატებში ხელისუფლება შეიცვალა. ასევე შეიცვალა გერმანიაში ხელისუფლება, რომელიც ხომ ნახეთ როგორ შემოატრიალა ყველაფერი. პრინციპში პუტინის გათვლა რაც იყო, ბევრი რამ იქიდან არ გამართლა, ხო? მას ეგონა, რომ ბაიდენი ძალიან სუსტი იქნებოდა, რომ ის ვერ მოახერხებდა საერთაშორისო კოალიციის ფორმირებას, ევროკავშირი დაიქსაქსებოდა, გერმანელები მკლავუარზე იქნებოდნენ, უკრაინული არმია ვერ იომებდა, გამოუცდელი იყო და აი პირველი შეტევებისთანავე ჩამოიშლებოდა სახელმწიფო, მთავრობა გაიქცეოდა, დამთავრდებოდა, ხო? Ну, ეს იყო სასურველი სცენარი. აქედან პრაქტიკულად უმრავლესობა არ გამოვიდა. ბაიდენმა და ამერიკის ადმინისტრაციამ უფრო კომპეტენტურად და თანმიმდევრულად იმუშავა, რა ჩემი აზრით წარმოუდგენელი იქნებოდა ტრამპის პირობებში. ევროკავშირი შეიკრა და კონსოლიდირდა, სერიოზული სანქციები მოხდა რუსეთს, მათ შორის საინფორმაციო ომი პრაქტიკულად პირწმინდად წაგებული აქვს ასევე. გერმანელებმა სუსხანერად იმოქმედეს, აღმოსავლეთ ევროპა, პოლონეთის ხვები მაგრად ადგენ, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, მაგრად ადგენ უკრაინელებს, მათი მთავრობა და მათი ხალხი და მათი არმია. იმიტომ რომ ეს არმია აღარ იყო ის გამოუცდელი არმია, რომელიც რუსებს შეხვდა 2014 წელს და შეუიარაღებელი არმია. ეს არმია არის პრაქტიკულად საკმაოდ გამობძმენდილი, ომში გამობძმენდილი არმია, რომელიც 2014 წლიდან იბრძვის და ძალიან კარგად იცის როგორ შეეწინააღმდეგოს რუსებს, ხო? ამიტომ ბევრი ეს ფაქტორი ერთად დაემთხვა და ამას შეცვალა, რა თქმა უნდა. ლევან, ეს კითხვა პრინციპში მე დავსვი, აი ეხლა რომელ კითხვასაც დავსვი, იმის წინაპირობის შესაქმნელად სინანულით აღნიშნა პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა პონტის პრემიერ-მინისტრთან ერთობლივ, ასე ვთქვათ, ბრიფინგზე ეს ფაქტი, რომ მაშინ საქართველოს არ მიუღია ესეთი დახმარება. იმის გათვალისწინებით, რომ უკრაინა და საქართველო ერთ კონტექსში მოიაზრება ბევრ სხვა საკითხში, არის ქვეყანა, ჩვენი პარტნიორი, პოლონეთი, რომელიც, ასე ვთქვათ, არაბუკვალურად რომ ვთქვათ, გადაფარებულია ჩვენ ქვეყანას, ხო? და მნიშვნელოვან საერთაშორისო ველზე, მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, მეხამრიდად გვევლინება. პრემიერ ღარიბაშვილის და პოლონეთის და პოლონეთის ასე ვთქვათ პრემიერ-მინისტრის ერთობლივი ბრიფინგის შეფასება მინდა. მე მესმის, რომ დიპლომატიური ენა მოიცავს რაღაც ფრაზებით საუბარს და უნდა მიხვდე სტრიქონებს შორის რა იგულისხმება. აი თქვენ რა წაიკითხეთ სტრიქონებს შორის, როგორც ერთი პრემიერის, ასე მეორე პრემიერის გამოსვლების დროს? Хом არ შეიცვალა პოლონეთს. იცით რა, ხო? თქვენ აღნიშნეთ, რომ უკრაინისა და საქართველოს ურთიერთობა ცოტა შეიცვალა. სახელმწიფო დონეზე, ხო? ეს ჩვეულებრივ ადამიანებს არ ეხება. ცოტა არა, მნიშვნელოვნად შეიცვალა, კი. ხომ არ შეიცვალა პოლონეთისა და საქართველოს ურთიერთობები, ვინაიდან იმის გათვალისწინებით, რომ პოლონეთი და უკრაინა ძალიან მჭიდრო თანამშრომლობაში არიან დღემდე.
Ramoi kitchet. Radkmaund. S ubralo viziti ariko hoam gagani omis pirobebshi ekhla ubralo ragatsa sva sakitkhebis gansakhilvelat ar chamovidoda es khalkhi ar vitsi ragatsa savaqro urtiertobebis mosagvareblat an ragatsa sva kulturuli an turizm sakitkhebze salaparako chamovidren omis da mshvidobis temaze salaparako da rogorc chans itsit ra ari gharibashulis gamosulebs și cum stricone pșori sta să pitri ara periara. Anu mas ara carte gunari, anu arts politicosia da arts diplomatira, arts ai vise ti patara cu care rogori sa cartulu ai imis premieri sa arunda iho, samtu haru esro ai meti resursi cartulu cine bas ara acro ai gari bașuli cas president premier. Tan rastri cone pșori sunt ați avut it hotanu. Șevadarot, ho ubralot, rasa ketep da Ucraina sa cartulu stuis orieta sruat cel sta rasa ketep sa cartulu Ucraina stuis. Ra Ucraina armii Rusetis riscua brazi da ahla uke omi imis gamo rom Ucraina iho pro kartul pro europul pozicijaze aba ristvis ari es omi ra sakartvelos dakhmareba ariho im gabrazebis natsili rats ruseti smokmedebas udevs saputsvat kho iho ratkma unda da chven ekha shemotrialdit zurgit da ძალიან სამწუხაროა ეს ჩვენ ეს ძალიან დაგვარტყავს ჩვენ მომავალს ჩვენ ეკონომიკურ ურთიერთობებს და ანუ ველოდებით იოლ გასეირნებას ომის მერე ნურსად რა თქმა უნდა ჩვენ მთავრობა უკრაინაში მათ შორის და ხო უკრაინა მე უკვე თქვი არ არის ესეთი სახელმწიფო რომელიც შესაძლებლობები არ უნდა შეაფასოს სათანადოდ განსაკუთრებით თუ თქვათ აი ის მოლოდინები ნაწილობრივ მაინც გამართლდა რაც ჩვენ ყველას გვინდა რომ გამართლდეს რომ აი უკრაინა არ დამარცხდეს ამ ომში რუსეთმა ვერ მიაღწიოს უკრაინის სახელმწიფოს ჩამოშლას და მას მოუწვიოს დათმობებზე წასვლა უკრაინას აი ესეც კი უკრაინას აქცევს რა ვიცი ევროპის ზესახელმწიფოთ მინდა თქვა რომელსაც ექნება უდიდესი კულტურული და რბილი ძალა უდიდესი მომხიბვლელობა რომელსაც ეყოლება მთელ ევროპაში ერთ-ერთი კი არა და ყველაზე გამოცდილი და ყველაზე ძლიერი არმია. კეთილი და ბოლოსკენ წავიდე დასასრულისკენ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი ლევან და ერთი შეხედვით უცნაური შეკითხვა მაქვს ასეთი. პრეზიდენტ ზელენსკის ხო დღეს ნომერი პირველი ფიგურაა მსოფლიო პოლიტიკურ ველზე. დღეს თუმცა თუნდაც ერთი წლის წინ მას შლეიფად მოყვებოდა მისი სამსახიობო წარსული, მისი მანსანკანელობა და ხშირად მას მასხარას უწოდებდნენ. დღეს მიდგომები აბსოლუტურად შეცვლილია და დღეს გაჩნდა მოსაზრება ასეთი, რომ საბჭოთა კავშირი დაანგრია ერთმა მსახიობმა, იგულისხმება რონალდ რეიგანი და ახლა მის სამართალ მემკვიდრეს, რუსეთის იმპერიის სამართალ მემკვიდრეს, დღევანდელ რუსეთის ფედერაციას დამარცხებს მსახიობი ზელენსკი. ანუ აქეთკენ მიდის ეს ლოგიკა? რას ფიქრობთ თქვენ და ამით დავასრულოთ საუბარი? კი, ამ ისტორიას და ეს არის დიდი ისტორია, რაც ჩვენ წინაშე არის, ყავს გმირები და ანტიგმირები, რომლებიც თანაბრად მონაწილეობენ ამაში. გმირები საბჭოთა კავშირის შემთხვევაში იყვნენ რეიგანი, იგივე შეიძლება იყოს გორბაჩოვი, ამ შემთხვევაში ზელენსკი. ანტიგმირი პუტინია, რომელიც მართლა ხელს უწყობს რუსეთის დასუსტებას და მის რაღაცა აი იზოლირებულ რაღაცა ჩამორჩენილ მართლა აი ბენზოგასამართ სარდგურ ქვეყანას დაამსგავსა რა, რომელიც მეტი ფუნქცია მსოფლიოში აღარ აქვს, ანუ დაჭირდება ნათობი ვიღაცას ჩაასხავს და გააგრძელებს თავისი ეკონომიკის განვითარებას, თავისი ხალხის კეთილდღეობის იმას და ეს რაღაცა საცირკო შოუებს დადგამს იმაზე სტადიონზე და ამღერებს ვიღაც პიონერებს იქ რა. აი ესეთი სახელმწიფო გახადა, ამიტომ ისე როგორც საბჭოთა კავშირი საბჭოთა იდეოლოგია მათმა ლიდერებმა სტალინიდან დაწყებული ყველაფერი ჩადეს ის საფუძვლები, რომლებიც აი ამ ლიდერების დაღუპვის მერე და სიკვდილის მერე ძალიან მაგ ეგრევე ჩამოიშალა, ვერაფერს ვერ გაუძლო რა. ხო, იგივე არის აქაც რა, საბჭოთა კავშირი შლიდა თავისუფლება, რუსეთსაც დაასუსტებს თუ არა დაშლის ასევე თავისუფლება, რომელიც არის შეუჩერებელი ძალა. ის შეიძლება დროებით გააჩერო ტყუილით, რაღაცა ფრონტით, ომით და ასე, მაგრამ ეს იმხელა ძალაა, რომ თავისას აუცილებლად გაიტანს ისე როგორც
წვეთი ქვას ხვრეტს ხოლმე. Კეთილი ლევან, მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის და დაგემშვიდობებით. Nahomdis, Miki Shegaxenetrom, Pildapir Eterši, politologi, Levan Sutskiridze, Gwertwebo, Dahalian Webistremon Deligamusheba, Amit Tasrulda, Me, Gemshidobebi, Torshaba, Tamde, Nahomdis.